დიდი მადლობა. მეც მინდა 2 სიტყვით გამოვეხმაურო პრემიერის გამოსვლას, რომელიც ახლაც მიმდინარეობს. კომუნისტურ ეპოქაში ჩვენ ვიცოდით, რომ ლენინი და სტალინი იყვნენ ჟურნალისტების მასწავლებლები, თვითონ ბავშვების მასწავლებლებიც, ხალხის მასწავლებლებიც, ექსპერტების მასწავლებლებიც და თუ ასე განმეორდებოდა ისტორია, მას ნამდვილად ვერ წარმოვიდგენდი. ეს შეხვედრები კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ადამიანი, რომელიც მიდის სახელმწიფოებრივად გაკოტრების გზით, ხო, მის ინტელექტუალური შესაძლებლობებით სულ უფრო და უფრო წირი ხდება და ეს არის, მე მგონი, საზოგადოების ყველა ფენისათვის დამაფიქრებელი, იმიტომ რომ პრაქტიკულად არ დარჩა საზოგადოების ფენა, რომელთანაც კონფლიქტში არ იყოს ჩვენი პრემიერ-მინისტრი. რა გიხა კომუნისტურ მმართველობაზე და ტოტალიტარულ რეჟიმებზე, თქვით, მინდა ასე გადავიდე იმ თემაზე, რომელიც ძირითადი არის ჩემი დღევანდელი გამოსვლის, კერძოდ ამ ეპოქებისათვის დამახასიათებელი იყო ადამიანების დისკრედიტაცია, პოლიტიკური ოპონენტების მორალური განადგურება, ათასგვარი ჭორების გავრცელება მათზე და მხოლოდ ამის შემდეგ მოშორება და ციხეში ჩასმა. ჩვენ კარგად გვახსოვს, როგორ ეპყრობოდნენ დისიდენტებს, მაგალითად ზვიად გამსახურდიას და მერაბ კოსტავას, რას უგონებდნენ მათ და შემდეგ როგორ აცალკევებდნენ მათ საზოგადოებისაგან, როგორც ხალხის მტრებს. ეს გაგრძელდა შემდგომ პოსტსაბჭოთა პერიოდში და კარგად მახსოვს მე, რომ აი აქ მჯდომი ადამიანები მაგალითად იხდიდნენ სასჯელს ხიდების აფეთქებისათვის ჩვენს საპყრობილეებში. და ახლა მინდა გადავიდე კონკრეტულ საკითხზე და ეს კონკრეტული საკითხი კარგად ასახავს იმას, რომ კომუნისტური მართლობის და პოსტსაბჭოთა პერიოდის შემდეგ არაფერი ქართული ოცნებისათვის არ შეცვლილა. თქვენ იცით, რომ უკვე ერთი წელია დაკავებული არის ბაჩო ახალაია. მისი დაკავებისთანავე იუსტიციის მინისტრმა დაარღვიარა უდანაშაულობის პრეზუმფცია, მას უწოდა მონსტრი, ურჩხული და ამით გზამისა ფსევდომართლმსაჯულებას, რომ ეს ადამიანი ციხეში მოეთავსებინათ. ისინი არღვევდნენ უდანაშაულობის პრეზუმფციას და არამხოლოდ აღმასრულებელი ხელისუფლება, არამედ ჩვენი კოლეგებიც სამწუხაროდ ამბობენ იმას, რომ დაუმტკისდება თუ არ დაუმტკისდება დანაშაული ამ ადამიანს, ის მაინც უნდა იჯდეს ციხეში, რაც არის სრულიად გაუგონარი და აღმაშფოთებელი რამ. მაგრამ გავიდა ერთი წელი და საზოგადოების დიდი ნაწილისათვის ცხადი გახდა, რომ ბაჩო ახალაია არის უდანაშაულო. ერთმა სასამართლო პროცესმა ეს უკვე დაადასტურა და ახლა მიმდინარეობს გაწელვა შემდგომი სასამართლო პროცესების. ხელზე დაწერილი შპარგალკები, პროკურატურის მხრიდან ადამიანების გატაცებით, ნაწამები ვითომდა ადამიანები და დასახიჩლებული ადამიანები, ხედავთ როგორ მკურნალობენ კოქტეილებით სხვადასხვა კურორტებზე და ყველასათვის ცხადი გახდა, რომ ხელისუფლების ნების გარდა, რომ პოლიტიკური ოპონენტი ხავდეს იზოლირებული, აქ აღარაფერი მეტი აღარ არის. ახლა გადავიდნენ ახალ ტაქტიკაზე, ცდილობენ პროცესების გაჭიანურებას. ჯერ ნადოი გახდა ავად, ახლა მისმა შემცველმა დარჯანიამ მოიმიზეზა, რომ ერთხელ უნდა გადაუდონ, მეორედ უნდა გადაუდონ დრო, რათა გაეცნოს ამ საქმეს და პროკურატურა ყველანაირად ცდილობს, რომ აერიდოს იმ სასამართლო პროცესს, სადაც ქურდებთან, მამარდაშვილთან, ზედელაშვილთან, ვიბლიანთან, მახარაძესთან, ცინდელიანთან, ავალიანთან ერთად, კრიმინალურ ავტორიტეტებთან ერთად ის გამოდის ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ. კოლეგებო, დიდი ხნის განმავლობაში ჩვენ გეუბნებოდით, რომ ასეთი უსამართლობა გამოიწვევს საქართველოს იზოლირებას საერთაშორისო ასპარეზზე. დაი გუშინ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეამ უკვე სახელდობ ბაჩო ახალაიასთან დაკავშირებით, ისევე როგორც ვანომერაბიშვილთან და ჭიაბერაშვილთან დაკავშირებით, მისა პირდაპირი მითითება ქართულ სახელმწიფოს, რომ აწარმოონ ამ ადამიანის მიმართ სამართლიანი სასამართლო და არ დაუშვან თავისუფლების შეზღუდვა. ამასაც მივაღწია და ძალიან გთხოვთ, ამ ზიზღის გამო, რომელიც პოლიტიკური ოპონენტების მიმართ გაქვთ, საბოლოოდ მოუსწრეთ საქართველოს ევროპული განვითარების